ჩვენ განვაგრძობთ გადაცემასტაო კლარჯეთის მიწა-წყალზე და თხრობას 726 წლის მანასკერტის კრებით დავიწყებთ. როგორც აღნიშნეთ, ამ კრებით სომხურმა ეკლესიამ საბოლოოდ მიიღო მონოფიზიტური სარწმუნოება, რაც შეეხება ქალგეტონიტებს, ანუ ეთნიკურ ქართველებს, მათ მაშინვე უარყვეს სომხური ეკლესია და მასთან გაწყვიტეს ყოველგვარი კავშირი. ტაო სიბერები, ბასიანის სიბერები, ვანანდის, ანუ ყარსის სიბერები, ყარსის პროვინციის სიბერები, კარენის, ანუ არზრუმის რეგიონის იბერები მასიურად დაუბრუნდნენ ქალკედონურ ქართულ დედა ეკლესიას. ანუ კვიდრი მოსახლეობა გახდა ქართული ეკლესიის წევრი. ესე იგი, არის უურცხედად, არის ორი თეორია. Ну, თავიდან რო ვთქვა, ორი თეორია. პირველი თეორია ეს არის, რომელიც შეიმუშავა, როგორც ვთქვით, პატკანომა და ნიკომარმა, რომელიც ამბობს, რომ ეს მოსახლეობა მთლიანად იყო სომხური და შემდგომ გრიგოლ ხანძთელის ეპოქაში ეს მოსახლეობა გახდა ქართულენოვანი, იმიტომ რომ ქართული ეკლესია მიიქ გავრცელა თითქოს ქალკედონიტობა. ეს არის ერთი თეორია. მეორე თეორია არის, რომელიც ამჟამად მოგახსენეთ, რომ ეს არის ისტორიული იბერიის რეგიონები, სადაც ცხოვრობდა კვიდრი ქართული მოსახლეობა. ისინი გარკვეულ დრომდე იყვნენ სომხური ეკლესიის მრევლი, მაგრამ როცა სომხურმა ეკლესიამ საბოლოოდ მიიღო მონოფიზიტობა, ქართული მრევლი ქართულ ეკლესიას დაუბრუნდა. რატო ითვენდნენ ისინი სომხურ ეკლესიაში ყოფნას? იმიტომ ითვენდნენ, რომ სომხური ეკლესია მე-7 საუკუნეში იყო ქალკედონიტური, აცხადებდა, რომ ეს იყო ქალკედონიტური. და ამ დროს მათ ყავდათ, მაგალითად, ერთი მაგალითი რო ავიღოთ, კათალიკოსი ნერსე ტაოელი იყო ის წარმოშობით. ეს იყო, როცა სამხური ეკლესიის ეპისკოპოსი იყო ტაოელი, ქართველი, ეთნიკური ქართველი. მან შეეძლო და მაშენებელი ქვია ააშენა მრავალი ეკლესია, მათ შორის იშხანის ეკლესია, მაგრამ და ასევე სხვა ეკლესიები ააშენა, მან თქვა ზვარტნოცი და თქვა სხვა მრავალი ეკლესია ააშენა. ეს იყო ეთნიკური ქართველი, ისეთივე ეთნიკური ქართველი იყო, როგორც იქამდე იყო მაგალითად კირიონ კათალიკოსი. კირიონ კათალიკოსიც, როგორც ვთქვით, იყო სომხური ეკლესიის ქართული მრევლის ხელმძღვანელი. ეს იყო ქორეპისკოპოსი, თქვა აიერარატის დიდი პროვინციისა, ერთ-ერთი სომხური ცენტრალური ოლქისა, ერთ-ერთი დვინის კათალიკონის ტაძრის წინამძღვარი იყო, ერთ-ერთი წინამძღვარი იყო. ანუ მას ძალზე დიდი მაღალი იერარქიული თანამდებობები ეჭირა სომხურ ეკლესიაში, მაგრამ ეს იყო ეთნიკური ქართველი. შემდგომ ქართულებმა ის აიყვანეს მცხეთის საკათალიკოსო ტახტზე. ამ პერიოდისათვის გუქარჩი ქართველებისთვის დაიმერგა სომხური წირვა-ლოცვა, ხოლო ქართული უარყოფილ იქნა. კირიონ კათალიკოსმა კი შეძლო და გადაარჩინა ქართველები არმენიზაციისგან, იმით რომ აღადგინა ქართულ ენოვანი წირვა-ლოცვა. მაგრამ მიუხედავად ამისა, ტაოში მაინც სომხურ ენაზე აღევლინებოდა საეკლესიო მსახურება. ამ რეგიონში იყო დიდი ბრძოლა ქართული ენისათვის. და ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემი აზრით აქ ის არის, რომ თვითონ უფალი ღმერთი ქართველებს ეხმარებოდა ამ ბრძოლის დროს. 1860-იანი წლებიდან ტაო-კლარჯეთის ტერიტორია დანარჩენ საქართველოსთან ერთად რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში შედის და იწყება შემორჩენილი ქართული არქიტექტურული ძეგლების შესწავლა რუსი და ქართველი მეცნიერების მიერ. 1960-იანი წლებიდან ტაო-კლარჯეთსა და კოლა-არტანის ქრისტიანული კულტურის ძეგლების კვლევის შესაძლებლობა მხოლოდ ევროპელ და ამერიკელ მეცნიერებს ეძლევათ. 1991 წლიდან საქართველოს მიერ დამოუკიდებლობის მიღების შემდეგ დაიწყო კეთილმეზობლური ურთიერთობები თურქეთთან და ქართული კულტურის თურქეთში არსებული ძეგლების ინტენსიური შესწავლა ქართველ მკვლევარ მეცნიერთა მიერ. მართლა ძალიან მდიდარი არის ეს ხარე. მართლა საუკეთესო საქართველო მე ვიტყოდი. ალბათ იქით არის. ახლა აქ ჩვენ გვაქვს უძველესი დროიდან მოყოლებული, ხო, იქით ხარით ჯერ წინა ქრისტიანულ ხანაში ძალიან ბევრი ცნობა გვაქვს აქ ქართველთა ტომების ცხოვრებაზე. სამწუხაროდ იქ არქეოლოგიური გათხრები
ну титкмис ар ყოფილა მაგრამ აი უკვე ქრისტიანულ ხანაში არა იცით რომ შენდება აზრები შენდება ციხესიმაგრეები მე მგონი აქეთ ხარეს არ დარჩა იმდენ ციხესიმაგრე რამდენიც იქ დარჩა აი ქართველთა მიერ აგებული ხო იქ არტანუჯის იქნება თუ ახიზის ციხე თუ კავკასიძეების ციხე თუ ну რა ვიცი რამდენი უამრავი თუ ხარისის ციხე და სხვა მონასტრები თავისი ლიტერატურო სამწერლობო მოღვაწეობით აი ადიშის 4 თავი, ჯრუჭის პირველი 4 თავი, პარხალის 4 თავი, უამრავი რამე გადაიწერა. იქ გადაწერილი არის გრიგოლ ხანს და დაწერილია გრიგოლ ხანს თელი ცხოვრება, ინკრებულს, იქ არის შექმნილი კრებული, საიდანაც შუშანიკის წამება მივიღეთ და აბოს წამება მივიღეთ, იოანე ზოსიმე, მიქელ მოდრეკილი, გიორგი მთაწმინდელი და იქიდან წამოვიდა სწორედ აი ის შესაძლებლობა ქართველებისთვის ტაოკლარჯეთიდან რომ ივირონის მონასტერი დაარსებულიყო თო იოანე თორნიკესა და მე მთაწმინდელების მიერ ესე იგი უზარმაზარი მემკვიდრეობა არის ეს ტაძრები ხშირად მოხატული აქვს სწორედ ნუ ზოგმა შეინარჩუნა ეს მოხატულობა მეტნაკლების სრული სახით მაგრამ ის რაც შემორჩენილი არის აი ნუ ყველაზე ცნობილი ძრო თქვა და იშხანის მოხატულობა რა გუმბათის ну არ ვიცი სოფლიო შედევრების რიცხვ თავისუფლად შეიძლება რა თქმა უნდა მივაკუთვნოთ ქვის ხანდაკება რომელიც ფასადებზეც არის შემორჩენილი და ისედაც არის ხატები ну ანჩის ხატი ცნობილი სახელგანთქმული ну მე 17 საუკუნეში კი აქ გადმოაბრძანეს მაგრამ იქი იყო შექმნილი და ოპიზარებიც რომლებაც მე 12 საუკუნეში ეს უფრო გაუკეთეს იქ მოღვაწეობდნენ. ანუ ძალიან დიდი არის ის მემკვიდრეობა, რომელიც შენარჩუნებული არის ტაოკლარჯეთის, აი ფართოდ გაგებული ტაოკლარჯეთის ტერიტორიაზე. ნაწილი კარგად არის შესწავლილი, ნაწილი უფრო ზერელეთ, ხელმიუწვდომელია თუ უცნობია ჩვენთვის. სამუშაო არის უზარმაზარი. ძალიან ბევრი რამ არის გასაკეთებელი და ამიტომ უნდა ძალიან ვეცადოთ რომ ეს ყველაფერი კიდე უფრო წინ წავიდეს და რა თქმა უნდა აი ესე როგორც ქართველებს გვეკადრება არა მითვისებით და არა ჩხუბით და არა რაღაც გამოგონილი ამბებით არამედ მეცნიერულად დასაბუთებულად წმარადად შედათ უნდა წარმოადგინოთ ეს სოფლიო საზოგადოების წინაშე